ჩვენი ერის წარსულში ბევრი რამ არის ბურუსით მოცული. მაგრამ თითოეულ ქართველს რომ კითხო, რომელია ყველაზე გასაიდუმლოებული მოვლენა, ბევრი უყოყმანოდ თამარ მეფის დასაფლავების ბურუსით მოცულ ამბავს დაასახელებს. უკვე რამდენი საუკუნეა არ წყდება დავა თამარის საფლავის ადგილსამყოფელთან დაკავშირებით. მას საქართველოს თითქმის ყველა კუთხეში მიუთითებენ. არსებობს უამრავი ლეგენდა თუ გადმოცემა. თამარის საფლავის არსებობას განიხილავენ ვარძიაში, გელათში, სვანეთში, კახეთში. ამ თემაზე შექმნილ ლეგენდათა უმრავლესობა ერთმანეთს გავს. ზოგ თქმულებაში ცხრა კუბოს სხვადასხვა მიმართულებით წაიღებენ და ფარულად მარხავენ. არავინ უწყის, რომელშია ჩასვენებული თამარი. ზოგი ლეგენდის მიხედვით მესაფლავეები თავს იკლავენ, რომ არ გასცენ და არ გაამჟღავნონ თამარის დაკრძალვის ადგილი. ასევე საინტერესოა, რომ რატომღაც საფლავის გასაიდუმლოება ხდება გარეშე მტრის შიშით. თუმცა ყველა უგულვებელყოფს თამარის დროინდელ სამ წყაროს, რომლებშიც პირდაპირ მიუთითებენ ადგილს, სადაც თამარი დაკრძალეს.